მოგესალმებით ადგა კვირა დღეს აღამოს 7:30 მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა უცხოთ მოვიდეთ ყველა ეს ადამიანის განსასესლა შინახართ ვედნერება სიხარული მინდა გისურვოთ და მინდა უცხოთ მოვიდეთ ჯარისკაცები იმიტომ რომ დღეს ყავს мама დავით ლონდარიძე ადამიანი რომელიც ძალიან მოგანათ ერთმა თავი როგორ ძანდებით დაგვლოთ ეს თუ შეიძლება დიდი მადლობა მომბზანებისათვის და мамо თუ შეიძლება აი ადამიანებს შორის ურთიერთობაზე ძალიან აისახება ხოლმე აი დღევანდელის ისო აი გამორჩევა მაგალითად ადამიანების თუ შეიძლება რომ აი მაგალითად დღევანდელი სახარებაც ისეთი იყოს რომ უფლისაგან ყველა ადამიანი გამორჩეული არის მოციქულები გამოარჩია დღეს რაღაც აი ჩვენ როგორ უნდა მივხვდეთ ადამიანები რომ ეს ყველაფერი დავაფასოთ და აი ამ გზით ვიაროთ ეს სახარება წავიკითხეთ ხო დამთავრებული ციკლი ყოველთა წმინდა თამ სახურებისა რომელმაც დაასრულა კიდევაც ხალხს სასწაულო მთელი ეს პერიოდი და იქ მრავალი თემა იყო და დამთავრდა იმით რომ ყველა წმინდანი არიან ვინც ამ გამორჩეულობის ნიშნიდან გამორჩეულობის ნათელში არიან უფალმა დღეს სახარება ესეთი იყო რომ უფალმა დაიწყო თავის ეკლესიის ჩამოყალიბება როგორ ყალიბდება ეს ეკლესია როგორ იწყება ეკლესიის ჩამოყალიბება და ამ გამორჩეულობის თემაზე იყო სწორედ ეს ისინი გამორჩეულები არ უფალმა გამოირჩია ისინი გამორჩეულობა თუ ახსენ პირველი რჩეულები უნდა ახსენოთ კიდევა თუ ჩვენ ძველი ახმინან წამოვალ თქო უნდა პირველი რომ შექმნა უფალმა ადამი შექმნა მიწის პირისგან აქცია ადამიანად რა იყო ადამიანის მთავარი რაც მათ ადამიანად აქცია რომ ღვთის უკვდავების სულით თაბერა ხო შემდგომში აი რჩეულობის ერთ-ერთი განსაყოფა სხვადასხვა მოუწოდებით მოუწოდა უფალმა მე ამის თქმა მინდა ხო მათ შორის იყო ერთ-ერთი ნოე რომელმაც საუცარი გადარჩა მისი შინაგანი წმენი გადარჩა სამყარო და მეორე კიდე ესე ახალი ხატი გვაქვს ჩვენ აბრაამის სახით რომელიც არის ყოველთა მორწმუნეთა мама რომელიც უფალმა დაუძახა ძილში ღამის ძილში დაუძახა და უთხრა რომ დატოვე შენი ქვეყანა წამოდი ისიც ტოვებს თავის ქვეყანას მოყავს თავისი მცირე ჯგუფი თავისი ოჯახისა მოდის უცხო ქვეყანაში მწირო ფთელი ცხოვრება და საოცარი ცხოვრების ტრაგედიებითაც აღმეჭლა მისი ცხოვრება კიდე ერთი გამორჩეული მომენტი ეს კრებული სახით ყოველთა მორწმუნეთა სახია мама აბრაამი და შემდგომში ამისი ასე თქვა ცოლთაგან ერთ-ერთი შვილი იობი მრავალტანჯული იობი რომელიც თავის ცხოვრების სტილს გამოირჩია უფალმა უკვე სხვა სახით გამორჩეულობით გამოირჩია მთელი ცხოვრების ნახევარის კაცი საოცრე ღვთის მადლი და კურთხევით იყო ბედნიერი ცხოვრდა თავის ოჯახში მე ყველაფერი დაკარგა ნაგავსაყრელზე წყლები დაფარული ამ ნაგავზე დამტრეული თიხის ჭუჭრი დიფხეკდა თავის ამ წყლებს და აი ესეთ კიბრიან პროცესი დაუძახა უფალმა იობს და იობმა თავისი ერთგულები დაამტკიცა რომ ის მართლმორჩეული იყო ამ საკვები იობი ამ შემთხვევაში არის შეიძლება თქვა мама აბრაამი თუ კრებული სახეა ყოველთა მორწმუნე და იობი არის ესე პერსონალური სახე ერთ-ერთი გამოწვევისა ერთ-ერთი მოწვევისა ამ აი მაცხოვარს ხანაა დაუძახა ამ შემთხვევაში მოციქულებს ეხლა მაცხოვარმა მოციქულები პირველი ორი მოციქული ანეპეოდები და ვინახვდეს მეტყველი იყვნენ ნათლისმცემლის მოწაფეები იქ როცა ნათლისმცემელმა მონათლა უფალი და გახსენა რომ ეს არის კრავი რომელიც აიღებს ჩვენ ცოდვებს ლიტვითებს ჯვარ ჩვენსას წაყვნენ მას თელი დღე და ღამე გაატარეს ასე ვთქვათ საოცარ სიხავ დახსენო რაღაც აღტკინებული ამ საოცარ შეხვედრით უფალთან შეხვედრისა უფალმა გამოუშვა ისინი შემდგომში და ახლობით 2-3 თვის მერე უკვე თვითონ მივიდა უფალი მათთან და აი მრავალ მოწაფეთაგან რაც უფალთან ურთიერთობდნენ და ათო 500-600 კაცი აქედან გამოირჩიან მან უფალმა აი 12 მოციქული მოიწვია ისინი გამოიწვია ისინი ამ ყოფიერების ამ წიაღიდან როგორც აბრაამი გამოიწვია თავის ურწმუნოების წიაღიდან თავისი წინაპრების ურწმუნოების წიაღიდან როგორც გამოიწვია ამ წუწუბების წიაღიდან იობიც დაუძახა თავის მოციქულებს და მოიწვია ისინი ხა მოდი თქვა ერთი რო უფალმა გამოირჩია ისინი რა თქმა უნდა ღვთისმყოფელი და მადლის გარეშე არაფერი შეიძლება იყოს მაგრამ იმდანაც ცეცხლ გიზგიზებდა იმ პირველი შეხვედრისა მაცხოვართა მადგულებში რომ უფალ აი ამ ნიშნ გამოირჩია უფალმა ისინი ამ მოგიზგეთ ცეცხლემეთ გულებში ქონდა მაცხოვართა შეხვედრისა და ფაქტობრივად ისინი გამოირჩნენ მაგრამ ყველა მოწეული ჩვენ ვიცით არ იყო რჩეული აქედან ერთ-ერთი ვინც მოიწვია უფალმა აღმოჩნდა არა ღირსი ამ დიდი წეულების ასე რომ ყველა მოწეული ვერ იქნება რჩეული და ყველა ასე თქვა გამორჩეულთაგანმა თუ არ
ატარა მაცხოვარი ცეცხლი ბოლომდე შეიძლება აი იუდესავი დაეცეს და დაკარგოს ეს ყველაფერი. ჩვენ ყველანი წეულები ვართ. თიოფამა აი ამ არა არსობინან არსობა დავიბადეთ უკვე დავიბადეთ რა თქმა უნდა. ჩვენ ყველა მოგზილა ჩაგბერა სული უდავებისა და უკვე ჩვენ არა ვართ მარტო მიწის ჩვენ სულიერი ვართ უპირდესად იმიტომ რომ ადამიანობა პირველში ნიშნავს მის სულის უკვდავებას და ეხლა ეს გამახსენა არ უნდა დავჭეთ ადამიანად პირველ რიგში მეს მინდა ხაზე გამეს მაგრამ მოციქულები რა თქმა უნდა ერთ-ერთი შემთხვევა იყო და არც მას მე აღარ არიან არც მის მე აღარ არის მოციქულები არიან მოციქულთან წონი მიზეს ზღვაში შევიდნენ მაგრამ ადამიანი სულ ნეო პერსონალ რჩება პიროვნება და განმეორებელი ამოდიება და ამ განმეორებელში ადამიანისა უნდა და იქ იყოს არა ხალხის მასის არამედ დარჩეს ადამიანად და ბერძენი ფილოსოფი ზომე დადიოდა გახსოვთ სოკრატე ეძებდა ხო ადამიანს ვეძებ ამ ხალხში ძალიან ცოტა შეიძლება იყოს ადამიანი იპოვო აი ეს ამ დიდი მოწოდები დიდი ადამიანობისა უფალმა მისცა ადამიანს ეს საოცარი სახელი იყავი ადამიანი დიახ დიდი მადლობა მომო და აი თუ შეიძლება მომო ჩვენი თავი როგორ ვიპოვოთ როგორ გავხდეთ უფლისათვის საჭირო და თუნდაც აი პროფესია იქნება თუ ნებისმიერი რაღაც აი ჩვენ როგორ ვიყოთ იმ ადგილას ისე რომ ღმერთსაც არ დავცილდეთ მამო იმიტომ რომ ხშირი შემთხვევა არის რომ ამ ქვეყნად მოდიხარ და ამ ქვეყნად რჩები და მე ღმერთთან მიდიხარ და ვინც გაგაჩინა გეუბნება რომ მე შენ ანუ რისთვის გაგაგზავნე ანუ აი ჩვენ როგორ უნდა ვიპოვოთ მამო ის რომ სადღაც ვართ საჭირონი ხო აი საჭიროებას ადამიანი ვეღარ გწნობს ფაქტიურად აი ყველაფერი მოხდა იმისათვის რომ ჩაიქნიო ხელი და თქვა რომ აი მე რა საჭირო ვარ ღმერთო ხა რისთვის გავჩდი. ყველაფერი ხდება ირგვლივ. აი ცოტა პატარა სასწაკვეთას რომ მიეცე და ღმერთი რო არიყოს, მაგა შეიძლება ყველა ადამიანებმა ყველა რა ვიცი, უბედურება ჩაიდინონ და თავისთავად დამართონ და თუ შეიძლება მამა აი რო არ მოვიწყინოთ მე აი ამის გამო, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მაგალითად სადღაც მოხდა, მაგრამ არ არის მისი ადგილი. და იწყეს მე და ვერ ხდება რომ აი თუნდაც აი სისტემატურად რაღაც სამსახურში დადის ან რაღაცას აკეთებს იწყენს აქ. აი მიხედავთ იმსა, შეიძლება მატერიალურად წარემატოს, ყველაფერი იყოს, მაგრამ მოწყენილია, იმიტომ რომ არ არის მისი ადგილი და ღმერთი. რაღაც აი როგორ უნდა არავცდეთ, мамаო, ჩვენი ადგილი, სადაც სიხარული აუცილებლად, ჩვენი სიხარული ხო სადღაც დევს, мамаო, უბრალოდ მიგნება უნდა, ხო? აი თუ შეიძლება, мамаო, აი ეს როგორ არ მოვიწყინოთ და როგორ მივაგნოთ ამ ყველას. იცით, აი რა თქმა უნდა ძალიან რთული ღმა ფილოსოფს საკითხი მოხაზა გიორგი, შენ ამ დანელი მიჯობა შეიძლება და მე ჩემ თავზე ვიტყვი ხო ძალიან რო არ განვიცხოთ განვიცხოთ შენ თავზე მაგარი. იცით, აი, შეიძლება წაენ ახსენო, ხარ სადაც, მაგრამ უნდა ფიქრა რა ხარ. რუსებს ასე ერთი გამოთან ნივსვაი ტარიელკე. რამოდენ პროფესია შეიცვალე, ჩემ ცხოვრებამ რაღაც კეთრად შეიცვალა მიმართულებები და სადაც ვიყავი, ყოველთვის ასე თქვა ჩემ მოწოდების დონეზე ვიყავი, გაგები თუ ინჟინერი ვიყავი, ჩემ პროფესიი დაუშვა ტექნიკოს და პროფესიონალი ვიყავი, მე სამხედრო ვიყავი და ჩემი საქმე ძალიან კარგად ვიცოდი, მაგრამ გძნობდი რომ ყოველთვის რაღაცა აი სადაც ჩემ ყოფობაში რაც ვიყავი, რაღაც აკლდა ისეთი და ჩემ შემთხვევაში შეიძლება მოხდა რუსოფალმა აი გამომიყვანა ამ წიაღიდან, ამ ყოფიერების წიაღიდან მომიყვანა ლობაში, მივხვდი რომ ის რაღაც კომპონენტი საბოლოოდ შეივსო და მე ახლა იქ ვარ სადაც ვარ და სადაც თავს გძნობ ბედნიერად. ა გარდა ამისა სადაც ვიყავი, იქაც ბედნიერება იყო, მაგრამ იქ იყო რაღაც ფთვის გარეშე ბედნიერება და ეს იყო ცოტა სხვანაირი ტიპის ბედნიერება. ეხლა ადამიანს უბედნიერებას ეძებს, სხვანთაში რა ადამიანი ბედნიერი უნდა იყოს. ეს განცდა ი დაკარგული პირველი ბედნიერების განცდა აქვს ადამიანს და მიძებნიაში ემოდიმოთ. ამ ყოფიერებაში ვიდრე იქ მივა და როგორ ვეძებო, სად ვიპოვოთ ჩვენი თავი, ამ ბედნიერებაში როგორ მივაგნოთ. ეხლა ერთი გერმანული ფილოსოფოსი გამახსენდა ფიხტე ესეთი ბედნიერება არის აღსრულებული მოვალეობით მოპოვებული სიმშვიდე სულის, ესე ამბობს ფიქტე. და მართლაც ადამიანი რომელიც თავის მოვალეობას ასრულებს, იმან ამაში ბედნიერება უნდა პოვოს. თუ ადამიანი ამ მოვალეობას შესრულებაში ბედნიერებას ვერ პოვს და არ არის ბედნიერი, მაშინ კიდე ერთი სხვა საკითხი დგას. მოდით რა საკითხი დგას. თუ შენ სახურებ, თუ შენ მუშაობ, სიყვარულით ეს სახურება. თუ შენ სახურებ უსიყვარულოდ ეს მუშაობა. ხედავ და თუ შენ მუშაობ უსიყვარულოდ ეს საერთოდ ტანჯვაა. დღეს ადამიანმა აი აკეთებს რაღაცა საქმეებს და ამ ყველაფრისგან, ამ ქმედებებისგან სიამოვნებას არ განიცდის. არა და სწორედ იმიტომ არ განიცდის მას მოვალეობის განცდა შინაგანი ღრმა. დღეს ნაკლებად აქვს ადამიანს სხვა მოწოდ ღირებულების სისტემა ისე გადაალაგდა რომ ამ მოვალეობების შესრულებაში ვერ პოვებ თავისთავად ბედნიერად. და როცა შენ და რა არის რასაც პავლე მოციქული ხო ჩვენ ხა მოციქულთა მახვაში ვადიდება უფალს რომ რასაც არ აკეთებდი ღვთისადიდებლად აკეთებდეთ თუ ჩვენ ნებისმიერ წვლილმა საქმეს ღვთისადიდებლად გავაკეთეთ ამაში ჩვენ მოვალეობის აღსრულებას დავინახავთ
მაშინ ჩვენ ბედნიერება უნდა გქონდეს, უნდა მოგცეს ამას ბედნიერება, რასაც საკეთე ღვთისადილო. არ არის შრომა, რომელიც ადამიანის სასარგებლო არ იყოს. თუ ეს შრომა ხარ შეკიდებული, რომელიც ადამიანს საზიანოა, მაშინ ბედნიერი ვერ იქნები, რა თქმა უნდა, თავისთავად სულიერ ბედნიერებას გულისხმობ. შეიძლება კმაყოფილი იყო შენი პირადი ცხოვრება, შენი ფინანსურად კმაყოფილი იყო, მაგრამ ბედნიერი ვერ იქნები. ყველაფერში ეძებეთ, უნდა ვეძებოთ ჩვენ სრულყოფა, უნდა ვეძებოთ, მივყვეთ უფალს. აი უფალმა მოუწოდა დღეს ახლა მოციქულ უფალმა ჩვენც მოგვიწოდა ყველაფერი ამისათვის. თუმცა ჩვენ მოგვიწოდა უფალმა, აი ამ მოწოდების გზაზე სრულყოფილება უნდა ვეძებოთ თავდოთავი იმისათვისაც ვაკეთებთ. კიდევ ეძახი, აი მაგალითად პოლიტიკოსი უნდა იყოს და სამშობლო სამსახურში უნდა იყოს, მეპურეპურს უნდა აცხოვდეს, არ ვიცი, ღვდელი უნდა უანგარო მსახურობდეს, ნეობის სახე წარმოადგენდეს თავისი, ამაში ამისკენ უისწრაფოდეს, იმიტომ ღვდელის ნეობრივი სახეა საწმუნებისა. ნუ ამ შემთხვევაში მაგარანგის იერარქები, ეპისკოპოსი უნდა ამოვიდეს საწმუნების გარანტიც იყოს თავისი სულიერი ცოდნითა და თავისი თეოლოგიური ცოდნით. აი ამ შემთხვევაში შემდგომ თქვა ხდება შენ წინააღმდეგობები, ხდება ძალიან დიდი უარყოფები, ლანძღვა, გინება, დამცირება. ეს იმდენად წულმანია, აი მას შეიძლება საჩი ნაკეთებ და რამხელა ბედნიერებას გაძლევს იმ მოპოვებული სიმშვიდე ბედნიერების, რაც შენ აღსრულების საქმეში ჩადე. აი ამას მეტი ბედნიერება მე არ ვიცი რა შეიძლება იყოს. და თუ შე ქრისტიანი ადამიანი ხარ, ახლა შემთხვევაში აღარა აღნიშნულობა გველი იქნება, გლობა არნიშნავს მაინც და მაინც იმას, რომ შენ აბხოლოდ გლობაშია ბედნიერება. პირი გლობაში ძალიან დიდი ტკივილები შეიძლება იყოს. ამ თუ შე ქრისტიანი ხარ და ამ პროცესში გერგო ტკივილიანი განცდა, არ ვიცი აブラამის იქნება თუ დავშა იობის იქნება თუ ცხა მოციქულებს, რომლებიც საერთოდ ტკივილი დაამთავრეს თავი ცხოვრება და პავლე მოციქული როგორ ატკინეს გული თავის მამოწაფემა გახსოვთ, რომ თქვენ უთხეს კაციო კაცო არ მუშაობდა ისე ვაჭმენსო და კაცს ეწყინა და ბადების ქსოვას დაუბრუნდა, იმიტომ რომ ვერ გაიგეს ეს სულიერში, მაგრამ რამხელა ამ სულიერებაში, მის მოღვაწეობაში რამხელა სარგებელი ჯერ ვერ გაიგეს. ეხლა მთელი სამყარო მოხსნის ეხლა მისი დიდების წინაშე და მისი მახვილია მართლა. აი მაშინ ვერ დაინახეს. მაშინ ვერ დაინახეს. აი მამა, აი გულის ტკენაზე მინდა რომ ზუსტად აი აქ მინდა კითხოთ, რომ ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი მართლა აი მოწაფეები რომ ამბობთ, ანუ მასზე აი ანუ ის მას ვიზეც უნდა და ზრუნვა, ის ადამიანები ტკენდნენ გულს, ხო ზუსტად, ხო და ვინც აი მართლა ვიზეც ვინც იყო საყდენი მისთვის. აი შემთხვევაში მამა, აი ხშირად ხდება ხოლმე, ჩვენი მსმენელი ალბათ ძალიან ბევრს ალბათ გაახსენდება ალბათ ყოველი მომენტი, იმიტომ რომ არ არსებობს ტკივილი რომ არ მოგაყენოს იმ ადამიანს, ვინც ყველაზე ძალიან შეიძლება გიყვარდეს დედამიწაზე და აი ამ შემთხვევაში მამაო რა უნდა ქნა, აი როგორ უნდა გადაიტანო ის, იმიტომ რომ გამორიცხულია შენ ტკივილი მოგაყენოს ისეთ ადამიანმა, ვინც არ გიყვარს. ვინც აი ტკივილის დოზა არის ზუსტად იქ, რომ რაც უფრო მეტად გიყვარს, მით უფრო მეტად გტკივა. აი ხან ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი თუნდაც აი ნებისმიერი აი საყვარელი ადამიანი, ან ვიღაცა ნებისმიერი ადამიანი რო აიღო, ხო? აი ვიღაცას რო არ გიყვარს, დაბადონეზე რო გიყვარს, ხო? იმისას იმ სიტყვას ყურადღებას არ მიაქცე, მაგრამ აი ძალიან პატარა სიტყვაც კი წყის იმისგან, ვინც ძალიან გიყვარს. რაც უფრო მეტად გიყვარს, მით უფრო მეტად ტკენს. აი ამ შემთხვევაში მოვი, რასთან გვაქვს საქმე? აი აუხსნელი ფენომენი არის, იმიტომ რომ ადამიანები ძირთად აი საქართველოსში რა ხდება, რომ სიყვარულის ყველაზე მაღალ ხარისხზე ვართ და სუ ტკივილიანი და გულდარდიანი და სუ აი რაღაცნაირად სუ ცემლიანი ხარ რა ადამიანი და ადამიანი ციღლება მამაო, რა მე უკვე რაღაცნაირად ისე ხარ არო. ამ შო მე ხმას ავიღე, მინდო აი ეს კითხვა მინდოდა. კი შემოსავალ. არის ადამიანი, ხა შენ ისე ტკივილად დახატე, ეს შენ გაგინცდია ეს? სხვა შემთხვევაში არ იქნება ესე ღრსიღმის თეორია დახატე? კი არა, მე გამიცდია ყველა სამეცნიერო ადამიანი. მეც ვარ ვიღაცისათვის ტკივილის მიმყენებელი. დარწმუნებული პატრიარქს განუცდია მამაო, თავის შვილებისაგან განუცდია. ყველაზე მეტად, ყველაზე მეტად. ხო და აი ეგ მომენტი არის, რომ აი თუ გახსოვთ ის მომენტი არის, მეც მაქვს ამოჭრილი პატრიარქი რომ ამბობს, ვინც ყველაზე ძალიან მიყვარდაო და ვისაც მე ვენდობოდიო, სწორედ იმან მატკინაო გულიო რა ამ შემთხვევაში. დიახ, ეს ცხოვრებისეული ტკივილია. მათხოვ არის ეგრე იყო და ყველა ეგრე იყო, ხო? ისეთი დიდი ისინი. ეხლა ის ხო, რაც უფრო დიდია წერვალი მთა, ამით უფრო დიდია იქ არიშხლები, ეს პერიფრაზი იყო გალატიელის ლექსის. ხა, იმიტომ რომ ესეა დიდია პატრიარქი და იქ არიშხლები და საოცარმოლო იქ ყარიბდება ამ ინდი ზოგადად და ასე შემდეგ. არის პირველი ელვა და ჭექვაც იქ არის. ჩვენ სედავი ფერდობზე ჩამოვედი და ნაკლებად გვეხება, მაგრამ ჩემი სულიერ სიმაღლის დონეზე მარყებს ეს ყველაფერი. კი ვახომე რა თქმა უნდა. მეც რა თქმა უნდა ესეა, უფრო განსაკუთრებულად ახლობლების გამოყოლებული.
ტკივილი მაწყენს ხოლმე, მაგრამ იცი მე გამინწოჩი მე ვიხსენებ საკუთარ თავს. იცი ამას შემოდი ესეთი მე ვეძახ ხოლმე ხლა ძველი ცხოვრე აუტოტრენინგის ვეძახ. საკუთარ თავი დავაჯერე. ხო, ვავარჩიე, საკუთარ თავს ვავარჩიე, ვიცი. ხო, უნდა გამოვიწო, იმიტომ სიტუაცია შეცა მოხვდი, უნდა მზად ვიყვამ სიტუაციისათვის. ესე აქ მეომარსა სხვათაშორის სიმულაციების სიმულაციები გვაქვს ჩვენ, ვიდრე ომში შედიხარ, მანამდე სიმულაციები უნდა გაიარო ფსიქო და ასე შემდეგ. და მეც ამბე ვამბობ და შემიწერა შემხედია მრავალ ზღის რო ყველაზე ახლობლებმაც შვილების დონეზე მატკინეს გული და ეხა ფიქრობ რა აი რა მე ვეგნებს საკუთარ თავს რა არის ქრისტიანობა და ვეძებ ამაში მამათან სწავლებებში და მამათა ცხოვრებებიდან ვეძებ ამას რომ ქრისტიანი ქრისტიანობა არის ცხოვრობდეს სხვისთვის იცხოვროს სხვისთვის არის ქრისტიანობა სხვა შემთხვევაში შენ თუ შენ მესთვის ცხოვრობ და შენ მაშინ შენ ქრისტიანი აღარ ახალ აღარ გამოგივეს ქრისტიანობა და აქ იქ დაიწყება მე ანუ ეგოსთან იწყება დაპირისპირება მე ცხოვრობ სხვისთვის და თუ კი მე სხვისთვის ცხოვრობ და მე ეს არის ჩემი ქრისტიანობა მისი ცხოვრების უნდა ცხოვრობდეს და მიყვარდეს ეს ადამიანი თუ ადამიანი მიყვარს უკვე რაც მეტად მიყვარს მეტად ტკივა მაგრამ რაც მეტად გიყვარს ამ მეტად პატიობ ჩემო გიორგი ესეა საერთოდ ვინც მეტად გიყვარს მეტად პატიობ თუ შენ პატიობა არ შეგიძლია სიყვარულს არ არსებობს იქ და ამიტომ მე ყოველთვის ჩემი ეწყენა იმ წუთში გადამყავს ხოლმე ხომ მათ არ წავიდე ძალიან გადამყავს ისეთ ურთიერთობებში ვიხსენები უფლის სამსაუცარ ტკივილიან ცხოვრებას ვიხსენ ჩვენ პატრიარქის ცხოვრებას ამ დღეს მანდელ ცხოვრებასაც და ვცდილობ უფრო მეტად მიყვარდეს იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ერთმანეთს დავკარგავთ. ჩვენ აი და ჩვენ დავკარგავთ ადამიანს დავკარგავთ და გამიჩნდება სხვა ვიღაცა მოწინააღმდეგე, მოშურნე, კონკურენტი. აი ეს ყველაფერი ჩემში შემდგომში აღძავს ემოციებს, რომელიც ქრისტიანისათვის უღირსი ემოციებია. არ შეიძლება ქრისტიანში იყოს ემოცია ბოროტებისა, სიძულვილისა. ეს ყველაფერი შემდგომში არა მარტო იმ შეპირობით ამ წერს ვნებს, არამედ შენს გარშემო ახლობლებსაც ვნებს, იმიტომ რომ წერზე არ არის მამო მარტო აი ანუ წერი კიდე ეს გლობალურად კიდე სხვას ამას კიდე განვიხილავ ამას იქით მაგრამ აი უბრალოდ აი როგორიც ის აი ოჯახურ მდგომარეობაზე ვამბობ იმაზე ვამბობ ხო ხდებით აი ვიც აი მართლა აი თითქოს აი შენად რომ მიგაჩნია ხო ისინი თქვენ თორე ხა რაღაც გლობალურად ეხა ვიღაც ადამიანები რომ ადამიანებს წერი ამას ვერ გავიქცე სიყვარულის აუცილებელი პირობა მოთმინებას სადაც მოთმინება უპირობოდა აბსოლუტური აი აბსოლუტური პანაცეა კონკურალია თუ შემოთმინება გაქვს ეს მოთმინება გიგლაგებს შემდგომში, თუნდაც დროში გიგლაგებს ყველაფერს ამას. სადაც მოთმინება არ არის, იქ არ დედმამიშვილობა გამოდის, არც მამაშვილობა გამოდის, არც სამშობლოს სიყვარული გამოდის, არც სულქმრობა გამოდის. მე თუ რამე დამაკარგინა ჩემს გარშემო ადამიანები, შემა მოთმინებობა დამაკარგინა. თუ რამე შემაკავებინა ადამიანები ჩემს გარშემო დღეს, როგორ მიხარია ეს ყველაფერი, ეს არის ჩემი მოთმინებით. სადაც მოვითმინე, იქ მოვიგე კიდევა, სადაც არ მოვითმინე, იქ წავაგე, წავაგე ადამიანებთან, აბანდინე თავკარგი ადამიანები შეიძლება ითქვას. მათაც ესებს, სადაც არ მომითმინეს და ვერ მომითმინეს, ვერ შეძლეს. მე დამკარგეს ეს რა, არც მე ვარ და სად კარგია ზო ეს ჩვენ ერთმანეთს დაკარგავს. იმანი დარდოს, ვინც დაკარგავს, ხოიც დაკარგოს ყოველთვის გამოჩნდა პოვნელი და ასე რომ გეხვეწებთ აი გაუკეთეთ ამ პროცესში ერთმანეთს დავაკერეთ მაგრამ რომ დამკარგა მას დააკლდა მე რომ დავარ ის დამაკლდა და ეს არის მე ცაცალკავდები ჩემო გიორგი და აღარ გამოდის ჩვენ დიდი ერთობა ჩვენი ქვეყნისა მიუყვნდება ისა რომ რაღაც ერთი პოზიციები გვაქვს ერთი პოზიციები გვაქვს ეხლა მე დღეს უყურებ რა ვერ გავწდებით ალბათ ამ ჩვენ ტკივილიან პროცესს რაც ახახში რამასთან ჩემთვის ეს ჩემი საფიქრელია ჩემი მრევლის საფიქრელია ჩვენ თვითონ ფიქრობთ ამ ყველაფერზე ამაზე დღეს აუ ერთად შეიკრა ძალა რომელსაც არ ვიცი ფსევდოლიბერალიზმი ქვია მემარცხენე რადიკალური მემართულება ქვია და მე ესე ვეძახი ამას არ ვეძახი სახელებს არ ვეძახი პარტიებს ეს არ არის და ეს არის არატრადიციული ყველაფერი რომელიც არის ჩვენთვის უცხო აქეთ არის მეორე ძალა რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს რაღაც დიდ ერთობად რომელსაც მემარჯვენეობა ქვია ამ ამარჯვენებაში უნდა იყოს სარწმუნოება ტრადიციონალიზმი კონსერვატორიზმი ეს ჩვენი ფასეულობების ერთობლიობა მაგრამ თუ ჩვენთვის ვიღაცა რაღაცა განსხვავებული პოზიციებზეა აი თუნდაც იყო პლატფორმა იყოს არ უნდა იყოს ეს დამოკოლებელი ჩვენი გაერთიანებისა დიდი გაერთიანება უნდა შედგეს საქართველოს დღეს რომელიც დაუპირისპირდება დიდი გაერთიანება რომელიც იქნება მემარჯვენე ტრადიციული ქრისტიანული წესმაერ ევროპულ კულტურაზე წესმა ლიბერალურზე გარი მყარად რომელიც დაუპირისპირდება ამ ფსევდო კულტურას და ფსევდო ევროპელობას ფსევდო ლიბერალიზმს ფსევდო საწმუნოებას ქრისტეს ახსენებენ და არანაირი კავშირი არ აქვს ქრისტესთან ადამიანის რონავი ვითომ და არანაირი აი გეხოთებით აუ როგორ მაინტერესებს ეგ დიახ აი როგორ აი ამის უკან როგორ ვიპოვოთ мамо იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში დღეს ეგ პრობლემა არის мамаო რომ ვერ ხედავენ იმ სიძულს როცა აფარებენ გარშემო აი ამ ფარდას რა თუ შეიძლება აი ეს ახალი ლიბერალური რაღაცა ულამაზესად მოსული დიახ აი ტყუილით მაგრამ ისე ლამაზად შემოპარებული რომ
ვერ ანუ ადამიანი რომელიც რელიგიაში არ არის გარკვეული ან ქრისტე არ იცის ან სახარება არ იცის ვერ გაირკვევა რომ სიტყვაზე ეკლესია მართალია და ის ლიბერალები ვინც ეკლესიას ერჩიან ტყუიან. აი ვერანაირად ხო ხდებით იმიტომ რომ ისეთი სახით არიან მოსულები მაპატიეთ აი თუ გახსოთ იუდამ რო უთხრა რომ აი ხო ამ ხელათ ან ხავ აქ იხარჯებაო ხო გახსოთ აი ეგრე რა რომ ის ფული უნდოდა აი ამ შემთხვევაში მაგრამ აი ეგ ადგილი მახსენდება ხოლმე დიახ იცით როგორ არის მართლა ძალიან ლამაზად შეიფუთა ეს ყველაფერი და იუდას სახე იგივე სახე რჩება ჩვენ ხედავთ ამას რომელიც ასე ვთქვათ ფსევდო ჰუმანიზმი ჰუმანისტურობით და ჰუმანიზმით ჰუმანისტურობით შემოდის ადამიანის ინტერესებს ისთან ვითომ სინამდვილეში უდიდესი სიძულვილია. მე თქვენ ეს არ ხდება ჩვენთანაც ამის სახენელად ჩამოყალიბდა და ევროპაში დიდხანია ეს არის შეიცვალა ღირებულება და ისე მკვეთრად რომ ადამიანებს ექცევიან ძაღლებს და ძაღლებს ადამიანები ჩვენ ხო უყურებთ ამას. ეს არ არის არანაირი ცხოველთა თუნდაც სიყვარულის თუ ცხოველთა დაცვის რაღაცა ეს არის აბსოლუტურად არსის არასწორად წარმოჩინება და ადამიანი რომელიც ღირებულებაში დაბლა დაწეულია დღეს თავისი არსით და წარმოჩენილია მისი რაღაც მარტო ესეთ ფიზიკური ბუნება რომელიც თურმე ის არის მთავარი დღეს თუ ლაპარაკობ ადამიანზე მის სულიერ ბუნებას არ ახსენებენ ეს არის ადამიანი ფიზიოლოგიური მოთხოვნილებებით ეს არის ცენტრი და ჩვენთვის ადამიანი ერთ ცენტრში ადამიანი არ დგას ჩვენთან ღმერთი დგას ცენტრში ცელ სამყარო ცენტრში და ეს არის მთავარი გადამწყვეტი ეს გვინარჩუნებს კიდევაც ადამიანურობას მაგრამ თუ ადამიანს დავაყენებთ ცენტრში ეს უნდა იყოს მისი სულიერი უკვდავი მარადიული მხარე და არა მისი ფიზიოლოგიური ფიზიკური მხარე და მატერიალური წარმოჩინებები და რა ვიცი თუ ამ შემთხვევაში მეცნიერება და ასე შემდეგ ასე და ფსევდო კულტურა ყველაფერში ჩანს ამედი უბრალოდ პატრიარქი ამბობს იმ კიდე წავიკითხე რომ ღრმად იფიქრეთ ძალიან ღრმად ჩადით აი ონტოლოგიურად უნდა ჩავიდეთ ფესვებში უნდა ჩავიდეთ და იქიდან შევიწავოთ არს მოვლენა არ შეიძლება მოვლენის მარტო ესე შესწავლა ზედაპირულად ხო მე ადამიანი მიყვარს და რატო თქვენ რატო გძულთ არ მძულ პირიქით კაცო ჩვენ ერთად რა გძულს ეს არის ცოდვა ნებისმიერი სხვა ყველა ადამიანი ქრისტემ შეიყვაროს და ებრაელი ცოდებოდეს ბოლო-ბოლო გამორვინებაში სხვა თარ შეიძლება და ესია დღევანდელი ეკლესია ესია დღევანდელი მორწმუნე ამიტომ არ მინდა აყვეთ ჩვენ ახლა გამოჩნდა აგრესიული ხმები სასულ პირთან სოლიდარობებით გამოჩნდა ხო არავითარ შემთხვევაში მე აი არ ვთხოვ ჩემს მრევლს ლისან ჩემელია ჩემს ხომ მივაწნებ ვთხოვ ჩემს ქართველობას რომ არ აყვეთ ეს უნდა ბოროცას ათა ქრისტეში ჩათესოს სიძულვილი და ქრისტიანში თუ სიძულვილია ის აღარ არის ქრისტიანი დააგვიც საკუთარ თავს შეცდა დადიხა და მოძრაობ ან რაღაცაზე მჯელობ შენში დომინანტი გძნობა რა არის იმ მის მიმართ სიძულვილია რაღაც მიმართ სიძულვილია თუ სიყვარული და სიბრალურია თუ სიყვარული სიბრალურია მაშინ შეიძლება მას მიუთვლო კიდევაც და უთხრა კიდევაც მაგრამ თუ შენში სიძულვილია არა გაგუფლება რომ სადაც სიტყვა წამოიღო და ამ თემაზე ლამაზად ილაპარაკო ჩვენ ქრისტიან ახალგაზრდებს დღეს განსაკუთრებით რომ ეს აქტიურობენ კარგად დააკვირდნენ ამას თუ როგორ შეფუთვით მოდი მე რაღაც ახალ ერეს მაგონებს ეს ყველაფერი რაღაც ახალ ერეს დაემსგავსა აი ესე ამართლებენ თეოლოგიური ფორმით რაღაც ჰუმანიზმური ფორმით რაღაცებს ისე შემოიტანეს ახალგაზრდობა აყვება აყვამა და არ მინდა რომ შეცდნენ არ მინდა რომ მოტყუდნენ ქართველი კაცი მრავალჯერ მოტყუდა მაგრამ ის გენერალური გადასასვლელები ბიჭის ხინიცა კარგად გადაიარა სწორედ და დღესაც აი ესე გადასასვლელი ბილი უნდა გადავიდეთ ამ ბეწვის ხიდან გადავიდეთ მე არ შემელი არ ვთქვა რომ მე იმ დღეს უსმენდი რა მოვლენებს სიხავლით განვიცადე ერთი მომენტი ახლა არავის არ ვაქებ და არც არვის არ ვაძაგებ მაგრამ მე დავინახე იმ დღეს ტელევიზორში ქართველი პოლიტიკოსი კაცი რომელიც ლაპარაკობდა ქართულად რომელი აკაი არ დავასახელებ. იცით როგორ ადრე ხედავდი ხოლმე პოლიტიკოსებს რომელიც ლაპარაკობდნენ მოდი თქვათ როგორც რუსი პოლიტიკოსები ჩვენ ყავდა სტალინი, ბერია და ვიღაცა ვინც რუსი პოლიტიკოსები იყო როგორც კონკრეტული მხარე ეს არისო მეორე მე მინახია სხვა პოლიტიკოსი რომელიც დასავლეთ ამერიკას ახსენებდა ქართულში გარაფერი არიდო ესეც ნახეთ მე თვითონ ნახე პოლიტიკოსს რომელიც ქართულად მომეოზრე პოლიტიკოსს რომელიც ქართულად ეს შეიძლება ისეს მიმართულე პოლიტიკური მიმართულება შუალედია ოქროს აი ესე გაიაროს იმ ბეჭის ხიძე და მე მგონია ეს არის სწორე შეწონებული ქართული ინტერესი, სულიერი ინტერესი. დანარჩენი ხა ვიღაცა მიიღებს, ვიღაც არ მიიღებს. მე ეს ჩემთვის ეს არ არის მნიშვნელოვანი. მე ვთვლი რომ იქ რაღაც ქართულმა გაიარა, იმდენად წონიანია დღესაც ქართულს უპყრია თავის ეკლესია და თავის სულიერ, თავის მაღალი ღრმა კულტურით, რომ
ძალიან უნდა მადლობელი იყოს ჩვენი ევროპა თუ ჩვენ იქ მივიტანთ ამას და მიიღებენ ისე. აი მესე მგონი. დიახ, დიდი მადლობა მომო, აი ამ ლამაზის საუბრისათვის მამო და თქვენ წეგან ახსენეთ რომ ბევრი ახალგაზრდობა რაღაცა მოტყუებულია, რაღაცა. მამო, ბევრი შეგნებულად გაბოროტებული არის და რაღაცა იმაშობა. აი ამ შემთხვევაში მამო, როგორ უნდა მიხვდნენ მამო, იმიტომ რომ მართლა მასწავლებელი არ ყავთ ამ ადამიანს. ამ ადამიანს ყავთ უბრალოდ აი რაღაც როგორ ცხრის ფარა ისე მიყავთ და მიაქანებენ უფსკრულისკენ, მაგრამ მათ ჯერ არის ეს ყველაფერი. აი თუ გქონიათ მამო იგივე შემთხვევა მაგალითად, რომ აი ახალგაზრდა იყავით, მოტყუდი, ჯერ არ ქონდა წანაკითხის განაგები ან რაღაც, ან ვიღაცას ენდობოდით ისე იმათ. აი თუ შეიძლება მამო, აი ამასთან დაკავშირებით, აი როგორ უნდა დავინახოთ ის, რომ აი თუნდაც ეს პოლიტიკოსები რომ მართავენ, რაღაც აქციები იქნება თუ რაღაცა, აქ ბევრი ახალგაზრდა ისეთ მდგომარეობაში واردება დღეს, ხო ეგონათ, რომ აი მაგალითად ზოგს გონია რომ უკრაინას იცავს, ზოგს გონია თავისუფლებას, ზოგს საქართველოს იცავს. რა ვიცი, ყოველას რაღაცა გონი, რაღაცის გამო ვიღაცა გამოდის, მაგრამ ამ შემთხვევაში მამო, ბევრი ადამიანს ხო ამის უკან ხო ბევრი ადამიანის რაღაცა სიძულვილის დგას და პირველ რიგში საქართველოს ის დგას, რა ქვია, აი როგორ რაღაც ეს საქართველოს ჩათრევა დგას სუდ მდგომარეობისაკენ, ხო? აი ამ შემთხვევაში მამო, აი როგორ არ მივიღოთ ამაში მონაწილეობა, იმიტომ რომ ფაქტიურად ზიზღის მონაწილეები ხდებიან ადამიანები, ხო ხდებით? იქ ომი მოხდება, არ მოხდება, უკრაინას დაიცავ, ვის დაიცავ, მნიშვნელობა რა აქვს? თავარია რომ შენ გამოდიხარ და ვიღაც შენი თანამოქალაქე გეზიზღება. ხო ხდებით? არა აქვს ის იმას მნიშვნელობა, ის მართალია, მტყუანია. უბრალოდ შენ ზიზღი შეგიძლია. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ხო ხდებით რომ თუ მე ზიზღი შემილია, ხვალო მე მოვალ, მე ამას მე სხვანაირად მოვიყვან, მიხვდი და ცუდია. აი ეს როგორ გაი მამაო, როგორ უნდა იმას? ძალიან ცუდია რადიკალებზე ორი მიმართულებით. არც მემარცხენე რადიკალებზე, არც მემარჯვენე რადიკალებზე ყოველად მიუღებელია, ეს აბსოლუტურად სიმართლის წინააღმდეგია. მაგრამ მე ვამბობ, როცა ჩვენ ლაპარაკობთ შერიგებაზე, ერთად დაახლოებას ქართულობისა, ვერანად ვერ დავაახლოებთ იდეა ზოგადად ქრისტესი და ანტიქრისტესი. არანაირი კავშირი არ შეიძლება ქონდეს ბელიას უფალთან, ნათეს ბნელთან და ასე შემდეგ. ეს ფუნდამენტური საკითხებია. ამას ვერ მოგვარდება საკითხი, როცა ლაპარაკია პოლიტიკურ ცხოვრებაზე და ახალგაზრდების აღზრდაზე, ჩვენ ამაზე უნდა ვიზრუნოთ. სახელმწიფოს ერთ-ერთი ჩვენი საკითხი, ერთ-ერთი სუთი წერტილი, მე გონია განათლების სისტემა, რომელიც უნდა მუშაობდეს აი ამ იდეოლოგიაზე, რომ ჩვენთან ბავშვები იზრდებოდნენ იმ ტრადიციული აზროვნებით, იმ ტრადიციული ქართული, კულტურული, ევროპული, წესმაინდელი ლიბერალური იდეოლოგიით და შემდგომში რომელიც საქართველოს სათავეში უნდა მოვიდნენ. ეხლა როცა ეს ყველაფერი ისწავლება, ერთი პატრიარქმა რამდენჯერ თქვა კაცო ეს სიტყვა, რომ მეცნიერება სწავლობენ სკოლაში, აღზრდას იღებენ სახლში და ცხონება ეკლესიაშია. აი ეს საკითხი უნდა შეჯვარდეს, სამი საკითხი შეჯვარდეს, გიორგი. უნდა მეცნიერება კარგად უნდა ისწავლებოდეს სკოლაში, ნებისმიერ ყველა მეცნიერები ისწავლებოდეს სკოლაში, კარგად აღსიღრმისეულად, მათ შორის ახლა მადლობა ღმერთს ისტორიის სწავლების გაღმავდება და ძალიან კარგი იქნება და ეს სწორიც იქნება და აღზრდა ოჯახებში უნდა იყოს და განსაკუთრებულ ყურადღებას უნდა მიექცეს ოჯახებს და ოჯახის აღზრდა და როცა ტელევიზორში ოჯახის გრევის და ცინიზმის ისეთი ხასიათი გვაქვს და ტელესერიალები გვაქვს, რომელიც დასცინა ქართულ ოჯახს და ცოლთხორობის ისტორიის და მამაშვილობის ისტორიის, ესეთი აღარ უნდა იყოს. აი ამდროს შეგნებოდი უყოლები თურქულ სერიას, სადაც ისეთი ხაზგასმით იყო თურქული ტრადიციული ოჯახი, როგორი უნდა იყოს, როგორია. ეხლა დავაკვირდიან ყველაფერს ამას. ეს ყველაფერი შემდგომში შენზე მაყურებელზე აისახება და რომას ამა მითხრა, მომწონს თუ თურქული სერიალები და მე თვით რა მომწონს კაცო. ჩავიღე და ვინახავ, აი ეს მომწონ. მოენატრა ქართველს ნამდვილი ცოლქმრის საუბარი, ლამაზი ოჯახი და არა ეს სიტყვა და გინება და ასე და გარდა ამისა, დღეს ისე დროში ვართ, ჩემო გიორგი, რომ აქ მარტო არც მეცნიერება და არც მაგზდა არ არის საკმარისი. აქ არის საჭირო სულიწმინდა. ამ ბეწვის ხიდზე ქართველი კაცს გაუვლია სულიწმინდის საოცარი და გაუტარებია დიმდ მოღვაწეებს, სულიერ მოღვაწეებს და პოლიტიკურ მოღვაწეებს, მეფეებს ჩვენსას, რომელთაც სულიწმინდას ფლობდნენ. იმიტომ რომ ვერანი მეცნიერება, მეცნიერება ნაკლებია დასავლეთში, რა თქმა უნდა, სავს ძალიან საკმარისად სამაგაზად მეტია, ხო? ოჯახის თემებიც იქაც ძალიან კარგად ლაგდება, თქვენ წარმოიდგინეთ, მე ჩემ კაპელანებთან, ჩემ კოლეგებთან მაგურთიოთ და პირველესაც გაჩვენებენ ისინი, არის ოჯმათი მრავალშვილიანი ოჯახი, თავის მრავალთაობასთან, გადაღებული სურათი და შურს ხოლმე რომ არც ერთ ქართულს თუ ვინმეს უდებს ესეთი ერთიანი საორცარი ოჯახი, დიდი ოჯახის, ასე დედმამიშვილობის და ასე მათი ნაცნობის ოჯახები ჯიბეში უდებთ, იმიტომ ძალიან დიდი ძვირფასია მათთვის, ეხლა მიხვდნენ რომ ესეა. მაგრამ იქ სხვა საკითხია, დგას საკითხი, აი ლაპარაკობ სულიწმინისა, რომელიც მუდმივად აღემატებულია ამ ცოდნაზეც, აღემატებულია ამ აღზრდის პროცესზეც, საზოგადოების რაღაცა შეგნე პოლიტიკურ და ინტუიციებზეც თუ გენიოსობაზეც და ეს არის სულიწმინდის გზა. ჩვენ უნდა ვიყოთ ეკლესიაში. თუ ვიპოვოთ სულიწმინდა, მოვიპოვოთ სულიწმინდა და ქართველი
აი არსებობს ხო თქვენი პიროვნული მენტალობა, ჩემი პიროვნული მენტალობა, აპიროვნული აზროვნება, არსებობს კოლექტიური აზროვნების ფორმა, მათ შორის მრავალი ფორმა კოლექტიური აზროვნების, მათ შორის თუნდაც ეკლესიური ეკლესია ან დაუშვათ პოლიტიკური პარტია. არის კრებითი აზროვნების ფორმა ქართველი ერისა, რომელიც ერისა, რომელიც ატარებს განსაკუთრებულ აბსოლუტურად სუ სხვა სიმაღლეს კოლექტიური აზროვნებისა და მე მგერად ჩემი ქართული კოლექტიური აზროვნებისა. შეგვიშლია კი, მაგრამ საბოლოო გამოსვლად კიდევაც კივილიან პროცესიდან, აი დამთავრდა ჩვენი არასწორ მარჩევნომა 70 წლიანდელი თუ 80 წლიანდელი პროცესი, როგორ დიდი შეცდომით დაუშვიდა რამდენი სისხლი უფლიღარეთ. დღეს ახლა 20 წლიანი ამ უძოლებით გამოვატარეთ ეს ქვეყანა და ჩვენ აღარ უნდა ჩაუგდოთ ეს ქვეყანა ხელში. ისეთ მათმა შვილებამ უნდა გადავაბაროთ. ისე თაობას უნდა გადავაბარო, რომ ამას გააგრძელებს და მაგრამ მას სჭირდება აღზრდა. მას სჭირდება განათლება, მას სჭირდება ცოდნა, მას სჭირდება სულიერება ეკლესიის სახით და ეს არის მთავარი გადამწყვეტი. ამას უნდა მიეცეს ჩემსაც განსაკუთრებულ ოჯახში და განათლების სისტემაში და ზოგადად სახელმწიფოში. დიდი მადლობა. რა ვიცი ამ ტიპს როგორ ავწევ შემდეგში мама ლუკა რომ არ ვიცი იმენად. დიდ მადლობას მოგახსენეთ мамаო და თუ შეიძლება მოი კიდე აი ამასთან დაკავშირებით მინდა რომ გითხრათ რომ აი ეს თქვენ რასაც ამბობთ ხო არის დაკავშირებული პატრიოტიზმთან, ანუ იმ ყველაფერთან რაც დღეს სიტყვაზე მეორე ხარისხოვანი არის. დღეს აღარ არის სამწუხაროდ ადამიანებისათვის ეს სავალდებულო. აი ამ შემთხვევაში მამო, აი ეს გზნობა როგორ უნდა წამოვიდეს ადამიანებში, იმიტომ რომ არავის აღარცალია მამო ამისათვის, იმიტომ რომ მესმის კიდევაც, იმიტომ რომ ადამიანებს ლუკმა პური საშოვარზე არიან გასული, ეხლა რო უთხა შენ პატრიოტიზმი და შენ წადი და ეხლა იმას მიხედე და ამას, აი ეს არის რაღაც ცოტა. აი როგორ უნდა მამაო შევიგნოთ იცით რა, რომ მე მაგალითად ჩემი, აი მაგალითად ჩემი ერთი საფიქრალით ვიტყვი რომ მე ამ დედამიწას ვერ გამოვცილ და მოდი რა ჩემთვის ვიცხოვრებ და მე мама დავითი და კიდე აი ხუთი კაცი კარგად ვიქნებით რა ჩემი ოჯახი და შევიკეტე და მაგარი ფინტი არის ბოროტისაგან რომ მითხრა რომ მოდი რა შენ დედა შენ და ვინც გიყვარს ის სამი კაცი კარგად იყავით თქვენ მაინც ვერ შეცვლით ამ საქართველოს ეს ეხა როი ფიქრა დავით აღმაშენებელს კეთევან წამებულს იმას თამარ მეფეს და ასე შემდეგ мама გაბრიელს ხო სიტყვაზე ან ჩვენ პატრიარქს აგერ ხო ანუ არ იქნებოდნენ ესეთი დიდები ხო სიტყვაზე. აი ამ შემთხვევაში მომო, როგორ უნდა გავითვალისწინოთ ეს, იმიტომ რომ საქმე საქმეზე რომ მიდგება, სინამდვილეში აღარაფრის გამკეთებლები არ ვართ, იმიტომ რომ იმდენად დავაჯერეთ ჩვენ თითოეულმა, ჩვენთანგანმა, რომ იციან მე არავინ არ მეკითხება, მაინც აი ეს ძალიან ბანალურად ვიტყვი. ბიზნეს ხელშია ყველაფერი, ან მიშას ხელში, ან ვიღაცის ხელში, ხო ხდები? ან აი ამ შემთხვევაში მომო, ჩვენ როგორ უნდა ვიყოთ თითოეული ის ადამიანები, რომლებიც სიტყვაზე ხო ხდებით? აი მაშინ თქვენც მღდელმა უნდა თქვათ, ეხლა რა ქონა პატრიარქია ესეთი მაგარი მერამინდა, ის არის მეუფია მერამინდა, ხო? ანუ შენც ხო უნდა რაღაცას ეცადო. ისიც ხო თავის დროზე რაღაცას ეცადა, სანამ აქ იქამდე მივიდა, რაც გახდა, ხო? აი ამ შემთხვევაში მომო, აი როგორ გავაკეთოთ ის, რომ აი ესე მივახციოთ, ხო? თორე ჩვენზე მაგრები იყვნენ და ამან ჩვენ პირიქით სტიმული უნდა მოგცეს, ხო? და არა ის, რომ სიტყვაზე მოდი რა, აი ცხოვრებაში ეგეთი რაღაცები მოხდა, мамо, სამწუხო დღეს პატრიოტიზმი არ ჩვენთან ნოლზე. ნოლს ქვემოთ კიდე. მაგაზე ვთქვი, იმიტომ რომ მე იდეოლოგია როცა ვახსენე იდეოლოგიაში პატრიოტიზმი მიგულისხმის, თხანაენ იდეოლოგია, ხო, მე არ პოლიტიკო პლატფორმა არ მიგულისხმია და ეს ყველაფერი კიდევ ეძახი ოჯახებიდან, როგორც აღდის თემა და სკოლა, როგორც განათლების, ანუ მეცნიერების სისტემა. ეხლა ეს ორი უჯა რო ყველაზე დიდ ზიანს აყენებს პატრიოტიზმს, ფსევდოპატრიოტიზმი. როცა შენ ერთს ამბობ და მეორეს აკეთებ. როცა ღირებულება სისტემა ისე დაანგრიეს დღეს, რომ ამ ღირებულ სისტემაში ქართული ღირებულება სისტემა რო კარგად თქვა, პირველად აბა ქართულსმა თქვა, მაგრამ მეერებად პატრიარქმა თქვა, ეს არის უფალი სამშობლო და ადამიანი. აი ამ ღირებულ სისტემაზე უნდა და დღეს ღირებულ სისტემაში რა არის მთავარი? წარმატებული ადამიანი არის ის, ვინც მეტი ფული იშოვა. ხო, აი მამა, აი ხეთე, მაპატეთ გეტ, აი თუ შეიძლება, აი აქ ჩაგეკითხები და ვსიო მეტი არაფერი. აი ეგეთი როგორ უნდა გახდე, რომ აი ეს ფულზე მაღლა იყოს შენი ის, აი ეს შენი მდგომარეობა რა, აი ხო ხდებით, აი აი ზუსტად აი იქ მიაგენი თქვენ, რომ წარმატებულად ითვლება ის, ვინც ფული, რა ფული იშოვა. შენ რო ადამიანი ხარ, მაგას დიდი წარმატება დედამიწაზე არ იარსებებს. როცა ხარ მაღალი დონის ადამიანი, თუ შეიძლება მაპატიეთ, აი ადამიანი უკვე ძალიან მაღალია. აი სიმდიდრე, ანუ მატერიალური კი არ იყოს, აი სხვა საქციელები, აი ხო ხდებით მამო? აუ რამაგრად თქვი. ჩვენი ახალგაზრდებისა, მოსახლეობის ნაწილი, რომელიც ტოვებს ახალგაზრდებს მიდის სიდუხჭირის გამო, არ ამის გამო რა მას საშუალებები არ აქვს, მატერიალური საშუალებები არ აქვს, გულისხმობს მიწა არ აქვს, სახლი არ აქვს, არა, იმის გამო მიდის, რომ უფრო მეტი უნდა დაუშვათ და მე ძალიან ტრაგიკული შედეგებია იქ, ევროპა ესეთი ლამაზი მითია, რომელსაც ჩადიხადა იქ, სხვა სიტუაცია ხდება, იმიტომ რომ ვიღაცა იმათა ჩადიან, წარმატებულები არიან, მაგრამ ვიღაცა ჩადიან, დიდი
ნაწილი ჩადის იმინ, იმიტომ რომ იქ რაღაცა იური სამუშაო, იური ფული იშოვო, სამუშაო იური ფული იშოვოს და მე ეს არ ხდება იური ფული, არსად არ არის. როგორ მივახციო პატრიოტიზმის მაღალ დონეს? ვამბობ ეს განათლების სისტემას უკავშირდება უპირველეს ყოვლისა. მე ხარ ჩემ ოჯახზე ვიტყვი. ჩემი ოჯახი კომუნისტები და რეპრესირებული ოჯახი იყო, აბა ჩემი მესამე გასახლების მერე დახურიტეს და კაკუცას ახლობელი იყო, ამის გამო დაიწყო და ასე შემდეგ. მე მახსოვსაც დედაჩემი და მამაჩემი ჩემთან იყრებოდნენ ჩუმად ჩუაღამეს და ამ თემებზე იყო საუბარი, როცა ჩვენ გვეძინა. ხუსო მოკრად ვიხომ ყველაფერს ამას. ისაც ისტორიაში სკოლაში გასწავლიდნენ საბჭოთა პერიოდში, იქ სხვა თემები მესმოდა და ეს იყო, ეს დამოკიდებულება იყო. ახლა მე ავიძახე რომ ვიღაცის მოძული არა, უბრალოდ ტკივილია პროცესები იყო იმისა, რომ საქართველოს თავისას გადაუხია მაშინ და არ ვითარებდა საქართველოს იმ პროცესში და აი ამ ყველაფერზე ჩემში გამიჩნდა ინტერესი, გამიჩნდა იმის, რა იყო სიმართლე, რა იყო არასწორი. აი ამ ყველაფერზე ვიფიქრე, ფიქრობს ადამიანი, სწავლობს, ეძებს. მე მიდიხარ ეკლესიაში და უკვე უფალი თვითონ წემსავ საოცარი ჭეშმარიტების გზაზე და აი ეს ყველაფერი ერთობლიობა, ვამბობ. ოჯახში ტრადიციებისა, როცა მამა როცა არის ოჯახში, არა მარტო ფული შემონდანი პირობითა, დღეს ესეც კი არ არის ნახევარკა ოჯახებში, ქალებს შემოთ ფული არა, არამედ სულიერ ლიდერიც არის და მისაბაძი მაგალითია შვილისათვის. როცა შენ შვილს ეუბნები, რომ არ მოწიო და არ დალიო და შენ შვილი ხედავს ამას, ეს კატეგორიად არასწორი არ შეიძლება. როცა დამოკიდებულება ცოლ-ქმარშორის მომიცი ერთი იდეით არიან გაერთიანებული, არ არის ერთი იდეის და ის სხვა რას აკეთებს, ის სხვა რას ფიქრობს, ერთ სხვა საფუჭებს და მეორე აკეთებს, ამას ბავშვი ხედავს ზოგი ოჯახის იდეა იწყებს დევალვირებას, კაცის იდეა იწყებს დევალვირებას, ქალის იდეა იწყებს დევალვირებას. დღეს ახლა ჩვენ სულ აპარაკია ამ სრულლიბერალების მაგან, რომ რა ქალის როლი ძალით შეაჩეჩეს ქალის როლს რაღაცა პოლიტიკოსისა, რაღაცა განსაკუთრებულ, არ ვიცი, რაღაც მაღალთაოვნების, რომელიც თავისთავად არ არის გამორიცხული ქალისთვის, მაგრამ სულაც არ არის მისი ბუნებრივი ფუნქცია, მისი სხვა რაღაცა. აი ქალის როლზე მარტო ქალის როლი სად არის დღეს? ქალის როლი არის მარცხენა მხარეს კაცსა, პაპაჩი მესე მეუბნებოდა ღმერთ მარცხენოს. ხო, რატო მარცხენა მხარეს? მარცხენა მხარე პირობითა წარმოჩენილია როგორც კაცის სუსტი მხარე, ხო? ქალი იქ უნდა იდგეს, სადაც კაცს სუსტი მხარე აქვს, რას უსუსტებიც აქვს, იქ უნდა იდგეს ქალი და ამ ამყარებს და ამტკიცებს ამ კაცს, რომ კაცი მყარად იდგეს, როგორც მამაკაცი ოჯახის, როგორც სახე ოჯახისა, ხო? მარჯვენა ხელი თავისუფალი ქონდეს, იმიტომ რომ კაცი ყოველთვის უნდა მებრძოლი იყოს და ქალი იცოს, ასე თქვა, იარაღიაში ეჭიროს, ასე შემდეგ. ხო და ორივე ერთად ერთი დიას უნდა ემსახურებოდნენ, ეს არის შვილების აღზრდა. არამარტო გაზრდა და დაპურება. დღესაც აი მშობლებს ეუბნები, ყველა შვილის კარიერაზე ფიქრობს. არავის არ აინტერესებს შვილის სულიერება. აი ეს სიღატაკე, სულიერ სიღატაკე, აი ეკენა მოდის და მე ბავშვებს იცით, ენაცვლება ყველაფერი მღირებულთა სისტემაში, სულიერ ენაცვლება მატერიალური, სულიერ ენაცვლება მიწიერი და ადამიანი დღეს მე თავარი საქმეც ესე დგება. ადამიანის არჩევის შემთხვევაში ეძებს მიწიერს. მას გონი ეს არის მთავარი და გადამწყვეტი. სუნა ისმოდეს. აი დღეს განს ვიცა დღეს შვილები ყავდა ოჯახში პატარა შვილები და შვილებს დიან. განსაკუთრებულად უნდა მიაქციონ ამას ყურადღება, რომ მათი სიტყვა საქმე იყოს ერთი. მათი სულიერი კატეგორიები მისცენ შვილებს უფრო მეტად ვიდრე მატერიალური კატეგორიები. არაფერი არ მია კაკი და ადამიანს. აი უბრალოდ აი ეხა თქვენ რასაც საუბრობთ, ეს არის ძალიან მაღალ ღირებულებებზე დაფუძნებული. აი ხა მოდით მაშინ ჩავფიქრდეთ, აი ვინც გვიყურებს იმათაც ვკითხოთ. აი თუ მიუციათ ეგეთი მაგალითად, რომ უთქვამთ, რომ აი სიტყვაში შვილო ფული, თანამდებობა ან ისა მეორე ხარისხოვანი, აი თუ ეგეთი ადამიანი არსებობს, რა ვიცი, თუმცა გამომეხმაურეთ, რა ვიცი, აი ხო ხდებით, აი მამო, არ არსებობს. გამომეხმაურეთ და გამომეხმაურეთ. ეს მამო, ეგეთი რაღაც არ არსებობს, რომ აი შვილს არიგებდე, რომ მე რა მოხდა, შენ დაიჩაგრე, მაგრამ ძან შენთან ქრისტე არის, იმიტომ რომ შენ ტყილა დაიჩალე. აი ეგეთი რაღაცა პირიქით ყველა არიგებს, რომ აი ესე გააკეთა, შენ ორჯერ წემე. ის აი დღეს ფული არ გექნება, აი ოროსანი იქნება, აი ის იქნება და აი ეს უბრალოდ ნახეთ ბავშვებს და იმას, ასუშა აი როგორ აბულინგებე, რომ ანუ ამ შემთხვევაში აი შენ არაფერი არ გამოხვალ, შენ ერთი გეგონება ის დასაკნინებელი იყოს, ხო? ერთი მუშა გამოხვალ, აისა, აი ანუ მიმართულება სადაძლევენ. ხედავთ მამაო, რომ აი შენ უნდა ფული კონდეს, ეს კონდეს, ის კონდეს, მიხდი იმას კი არა ასწავლიან, რომ სიმდიდრე მთავარი სხვაგან სადაც არის. მე მესმის ამათ და ბევრი ეკლესიურები, მამო, მე იმას აღარ ვამბობ, უკვე არა ეკლესიურები არ მაქვს საუბარი, რომ სულ ზრუნავს აი იმას, მაგალითად ბევრს, მაგალითად ყვირას წირვის მაგივრად დაყავს იმას ინგლისურზე ბავშვი, ძალიან ბევრ ადამიანს
და წირვის დროს ინგლისურზე ისინი მაგეთ აი განაი საწენად კი არ მაგრამ მე შენ თვითონ გაქვს ეკლესიურობაზე პრეტენზია ხო ხდები როგორ ხარ ეკლესიური როცა შენ შვილს ტრათიზდი ხო აი ამ შემთხვევაში თუ შეიძლება მომო აი ამასთან დაკავშირებით ძალიან იმიტომ რომ არავინ არ ასწავლოს მაგ ისეთი 10 წუთი დაგვცა და თუმცა ეს ყველაფერი არის ერთი ორი ოჯახის ეკლესიის დიდი ოჯახის და მცირე ოჯახის ოჯახის საქმე მე სიამონებით მოვისმინე იმ დღეს შეგრება ქონდა თბილისის ეპარქიის ხუდათავრებს და მდებსახურებს და მეოფეში რომ გითხრა რომ პროექტი შედგა საკვირეო სკოლებში შეძა იყო ეს პროექტი მაგრამ განსაკუთრებულად მიეცა ეხლა ამას სტიმული მათ შორის მატერიალური ხარდაჭერის ხრივ რომ საკვირეო სკოლებში თქვენ ეხლა თქვით რომ ბავშვები არ მოყავთ კვირას და მიდიან სხვაგან სადაც რავიც სანახაობრივი თუ სხვა წრეებზე ასე შემდეგ მე მგონია რომ აი კვირას ბავშვი ძალიან დიდი ბევრი კითხვები აქვს ბავშვებს ძალიან დიდი კითხვები მოდიან ჩემთან მათ შორის ეს ნეობრი კითხვებია დაკავშირებული აი ამ უხეში დამოკიდებულებებთან მამო რა ქნა როგორ ვიღაცა მაგალითად თუ მე შეურაცხყოფას მაყენებს თუ მე დამარტყა როგორ უპასუხო მათ როგორ დავიცვა თავი ეს ყველაფერი ეკლესიის წიაღში უნდა ჩამოყალიბდეს და კარგია რომ მე ხა ფიქრობ თუ გავაკეთო საკვირეო სკოლა ხა ჩვენ თუ სპეციფიკური პირობებია თავდაცვის სამინისტროში მაგრამ არა მგონია რამე წინააღმდეგობა იყოს რომ და ბარჩები დარჩენ შემდგომა წერვისა და ეს ყველაფერი მათ თეთან გავიაროთ უნდა მიიჩნევთ შობლებმა უნდა დავდგეთ ამაზე მაღლა შენ უნდა თქვა უპირო სკოლისა უარი შენ შობლებმა უნდა თქვა უარი როცა არჩევანი გექნება სად არის ნეობრივი და უზნეო შემოსავლები და ნეობრივი დავშად მატერიალური პრობლემის შექმნა რაღაცა უნდა გადაწყვეტილება მიიღოთ ისეთი რომ ნეობრივის ხარეს დავდგეს თუ შენ იძახი ქრისტიანი ხარ და ყოველ შენ არჩევანის შემთხვევაში ქრისტეს ხარეზე არ დგეხარ მაშინ ეს არასწორი იქნება და თავისუფალ ქრისტიანი აღარ ხარ არჩევანი ჩვენ ყოველ წუთს გვაქვს არჩევანი. აი სამშობლოს როგორ უნდა ეშველოს, მე ეგ არის, რომ აი ეს ბავში აღუზარდე ისე, რომ მისთვის სხვა არაფერი არ უნდა ხო? თაობისთვის უნდა იყოს, იდეა, სამშობლოს იდეა და ჩემიც იქ ყოფობა თავისთავად მაგას ნიშნავს. ჩემი სამშობლო როცა კარგი არის, კარგად არის, მე ამას მომხარობდე. ხო, ხა ჩვენ ევროპულ კულტურას ვლაპარაკობთ ხოლმე და გამახსენდეთ ბერძენ არჩევნებისას, ერთ ბერძენმა კაცმა არჩევნები წააგო, ვისაც 10 კაცი კონკურენტი ყავდა და დაბრუნდა იქ მიუსამძიმეს, უი როგორ მოხდა ისე და რატომ ის სამძიმეს კაც მე მიხარიო ჩემზე უკეთესი 10 ყოფილია იქო კიდო და აი ესეთი მიდგომებია სორი ხო დღეს პოლიტიკურ პარტიებმა რა მდგომარეობა ხო უნდა მიხარო რომ შენზე ჭკვიანი კაცი შენზე კაი შენ კი შეიძლება თქვი ეს მე მძურს იმიტომ რომ იქ მე ის ადგილი მე მინდა და მე უნდა და მივიდე იქ არის კი არა რა კაი კაცი გაჩნდა ქვეყანაში მოდი მას ხარი დაუჭირდი იქნება საკმე ბოლომდე მიუყაროთ აი ესეთი უნდა იყოს მათ შორის მრევლში რა თქმა უნდა ახლა მრევლია რო კითხო 80% საქართველოსა მრევლია მაგრამ საბოლოო ჯამში რო საქმეზე მიდის ახლა აბსოლუტ არასტორი თვისებები მჟღავნდება. ძალიან დიდი მადლობა მომ კიდე ამ ამის უკან კიდე ვირას გულისხმობს ხოლმე კაცმა არის ის და მაგიტომ ამა ვის როგორი ხედვა აქვს ამიტომაც არის რომ ბევრი შეიძლება მრევლად მიგაჩნდეს თავი მაგრამ პირ ყველაზე მეტი სექტანტი შენ იყო ხო იმიტომ რომ ორგებული ქონდა შენ იმაზე ანუ ეს კიდე ცალკე საკითხია ეს პატრიოტიზმი იქნება თუ რაც არის როგორ გესმის ხო თავი ეგ არის ხო და თუ შეიძლება მამო აი ამ იმაში აი შეხათაშოვე საქართველოს მამო ძალიან ამაყი ხალხი არიან და ესეც არ მომწოს ყოველას თავი ყოლა მართალი ია ყოველს თავის ვერსია აქვს არავის მოსმენა არ უნდა თუნდაც იმ პატარაზე რომ ამბობთ მამო არ უსმენენ ერთმანეთს ხო ხდები აი ანუ ხანდახან ელაპარაკები და წყლის ნაყვა აი ელაპარაკები და ამბობ რომ აუ რატო უყრი ამ მარგალიტებს რა წყილა რა იმიტომ რომ არესმით აი რაც არ უნდა ელაპარაკო მობრუნდება და ისეთ კითხვას დაგისვას რომ ხდები რომ წყილა ელაპარაკე ერთი თვე სიტყვაზე და მამო აი თუ შეიძლება კიდე რას დაარიგებთ რომ არ გადაუცდეს ადამიანს იცით რა მამო ჩვენ რომ მოკვდებით ის მატერიალური რის გამოც თქვენ დაკარგავთ იმას დავკარგავთ აი ხა მაგალითად ეკლესიის ლანძღვა რაზე მიდის იცით მამაო რომ და აი ეს თანამედროვე თაობა რატო აყვა იცით რომ ფული იხარჯება იქ ანუ მატერიალურის გამო ფაქტიურად რაც ყველაზე ღირებულია იმასაც შეურაცხყოფენ ანუ ესენი ფაქტიურად აი იუდა და ის მეტი კი არაფერი არ იყო ფულის გამო გაყიდა ქრისტე და ეხა იქ რო ფული არიდო სამ ეკლესიის ლანძღვის უკან რა ის არასამთავროები და ისინი რო არ ფინანსდებოდეს ესენ კი არ გალანძღავენ ეკლესიას სხვაბა თქვან რომ მოდი ეკლესიას კი არა ფულს არავის არ ვაძლევთ არც მიტინგები არც არაფერი არ იქნება და თქვენ ვთქვით თქვენი ვერსია თქვით არავინა გაგლანძღავთ თქვენ აი ეს რატო ილანძღება იცით მამო რომ იმის უკან ფული იხარჯება აი ფულის გამო ფაქტიურად აი ეს როგორ ვასწავლოთ ადამიანებს რომ აი ამის აი ეს ფული სადაც დაიხარჯა არ გაგყვება შვილო იქ არ გადაგარჩენს ეს რა ის გაგყვება შენ რო ფული რო იხარჯება და იქ არ გაიხიდე ეგ გაგყვება ზუსტად ხო აი ეს როგორ აი ეს როგორ ავწიოთ ეს ნობიერება ეს ღირებულა სისტემაში იყო და მე მახსოვს ჩემი ქუჩაც მახსოვს ჩემი უბნის ქუჩაც მახსოვს სადაც ეს ყველაფერი
გარეთ რომ გამოდიოდი ბავშვებს ამათ დიდები გეუბნებოდნენ და გვასწავლიდნენ შეცდომის უფლებას არ მოგცემდნენ. დღეს ეს ყველაფერი დაიქსაქსა. სოფელში ის კი ახლა დღეს რომ მიდიხარ, ადრე შენიშას მოგცემდნენ რაღაცას ის. ეხლა დღეს მაგას არავინ არ გეუბნება, ჩაიკეტა, ჩაკეტეს ეს ყველაფერი როგორც განათლება გამოიტანეს ეკლესიიდან და რა სახე მიიცეს. როგორ უნდა მივცეთ? აი ცით აი რა თქმა უნდა ბავშვი იზრდება და შემდგომში უფრო ღრმა მოაზროვნე ხდება. აზრო უნდა ფიქრი ვასწავლო და უნდა უთხრათ. მე ჩემთვის ვეღონები ხოლმე. როცა დგევარ ესეთი წინაშე დგემ, შეადგევა, ყოველთვის დგევარ ამის წინაშე, არჩევნის წინაშე. სულიერი თუ არასულიერი, მატერიალური თუ სულიერი და თუ შენ აი ამ გადაწყვეტილების მომენტში დაფიქსირდება ეს მომენტი, შენ ამას აკეთებ და მიიღებ, რა გადაწყვეტილებას მიიღებ, იქით მიდიხარ, ისეთი ხარ. სერაფიმ საროველი ამბობს, დაღუპისკენ მიმავალ ცოდვილს და ცხონებისკენ მიმავალ ცოდვის შორის ერთი განსხვავება, გადაწყვეტილების მიღება, ამა გადაწყვეტო რომ ამას აღარ გავაკეთებ. მე მოდი მე ამას უარს მეტყვი და წავიდა ცხონებისკენ. ეს ცოდვილი მიდის, ცოდვილია და მარი მიდის ცხონებისკენ და ამან არ უთხრა უარი, ამან ისევის გადაწყვეტილება მიიღო, ისე მატერიალური გადაწყვეტილება მიიღო, გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ. ეს როგორია, სულიერია, ქრისტიანულია თუ არაქრისტიანული და ბავშვებს ვასწავლო, როცა მოქმედებას აკეთებს, შულო ეს როგორია? აი ხნახე ორი არქივანი გაქვს. ანის გააკეთე. მარტივად. ან როცა გააკეთე უკვე დასულა მოქმედება, აი ნახე შე რა მოქმედება გააკეთე ხედა როგორ აი ეს აი უფრო მეც ველაპარაკები ხოლმე ბავშვებს ახსარებისას ვიდე დიდებს. და სუ ამ ერიმებად ხოლმე იქ რამდენს არას ელაპარაკებ ამათთან არის ელაპარაკო სწორედ მათთვის. თორე დიდები ხა ხშირი შემთხვევაში შეიძლება შეგნებოთ აკეთებდნენ მაგრამ ბავშვი შეიძლება მოზარდებზე უფრო მოზარდა აი ამ შემთხვევაში მამო იმიტომ ძალიან ცუდი სიტუაცია აი გული აგენტი ღირებულა სისტემა არ აქვს აღრეული წავალთ აი მე რა მოხდება მაგაზე აი ვიცი რომ ღმერთი არ დათქო არ დაგწინებს აი როგორი რაღაცაა ის მამო აფხაზეთი იქნება ეს ამაჩაბრუნების ეს ხო დასაბრუნებელია და ესეთი დამახინჯებული ადამიანი ხო ვერ დაიბრუნებს მაგას მამო რითი დაიბრუნებენ ხო მანქანაზე რაღაც გააკრავს და ისე არაფერი შენ ეხანო ხო ხო უფალი მაგონ დაგიბრუნოს მოდი თქვა უფალი დაგიბრუნ ვინც წაგართვა მოდი თქვა ესე თქვა და აქ ეხა რუსეთი ხსენება და რაღაც ჩვენი ძმები აფსუებს ხსენება რუსეთი არა მარ მარტო მაგაზე კი აი ხო ხდებით აკაკა იმიტომ რომ ვერ უპატრონე სულიად ვერ უპატრონე ეს აფხაზეთი ჯერ ჩვენ გულებში დაიკარგა სასაც შენ ამბობ გაცივდა ქართული კაცი აფხაზეთის ხიბან და დაიკარგა წავით თბილისი ნაპოვნი გაქვს აი აფხაზეთს რო იბრუნებ ხო თბილისი ნაპოვნი გაქვს ხო ხატავ აი რამე ნაპოვნი გაქვს იმიტომ რომ აქ გვაქვს ჩვენ ერთმანეთის ზიზღი ჩვენ თვითონ აი რომელი მასი არის აფხაზეთის რომ ეხა მე რო ისე კარგად მოვიქცერო აფხაზეთი ადამიანი გამოიქანო საკეთკენო აი მე დედა რა საყვარელი ყოფილიო ტყუილი აქა კიდე გავიგე რაღაც პრაიდის თემები წამოიწია კულავ ისე აი წუთნახევარი ხო მე ვიტყვი ამათ თემას ვიტყვი აქ თბილისში მართლაც იყო ქალაქი ესეთი მულტიკულტურული ქალაქი იყო და ეს ქართული მეფის დაარსებული ქალაქი იყო თავი და ბოლომდე მის აღჩენებული ქალაქი იყო მაგრამ მულტიკულტურული ქალაქი არამინ არის არ ძალიან თავისუფლად მოქმედებდა ძალიან თავისუფლად იყო არაფერი არ იყო ამ შემთხვევაში ვიცნობდით წარმატებულებსაც იყო წარმატებულებებს ამ მიმართულების ადამიანები და არაფერი არ ქონდა და როცა ეს ჩდება ესეთი მომენტი რომ იცი რა აქ მე ჩემი უნდა იყოს მე უნდა ეს უკვე ზიზღია მას ვეზიზღები მე ამიტომ თორე რო იყოს თავზე რა ადამიანური პარტნიორი ადამიანური ურთიერთობები არაფერი პრობლემა არ ჩდებოდა ამათი აი ამათმა ვითომ ადამიანმა ჰუმანურმა საქციო მომენტში ზიზღია სიძულვილია ეს ქმნის ამას და ჩვენ ახლა მოკიდებით ამას არ უნდა უყეთ არ უნდა მიცოთ უფლება ეს სხვა საკითხია საზოგადო შეთახმნეს უნდა შეთახმნეს საზოგადო ამაზე მაგრამ ძალად უკიდებით ძალად არ არის სწორი არ იქნება ვერ დამეთანხმებით მაგრამ არც მათოთ უნდა უფლება რომ თბილისი აქციონა ესე საშინა რაღაცა დიდი მადლობა მომო მომზანებისათვის უღრმეს მადლობა კიდე აუცილებლად მოგიწევთ აცი არ დავკარგოთ ერთმანეთს ხო ეს ძველი ნაცავები რო ხდებიან ხოლმე ერთმანეთს და აი აციო არ დავკარგოთ მართლა არ დავკარგოთ ერთმანეთი მამაო თქვენ არაჩვეულებრივ ოჯახს მოვიკითხავ თქვენ მეუღლეს და ყველა იმ ადამიანს ვისაც თქვენ უყვარხართ თქვენ მრევლს აუცილებლად დიდი მადლობა რომ ხართ ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში და მიხარია რომ თქვენარი ადამიანები აი სტუმრობენ და გააჩნია ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას არ გადართოთ პატარა სარეკლამო პაუზა იქნება სადაც აუცე ის კლიპი გავა რომელიც უწმინდა ისადმი არის მიძღვნილი მე რომელიც გადავიღე და არ გადართოთ მამა ლუკას უპატაშვილი გვეწევა ეხლა ზუსტად 1 საათით კიდე აუცილებლად არ გადართოთ ზუსტად არ გაბედოთ კარგად ანდეოდე დროებს